კახეთში მევენახეების შემოსავალმა 70 მილიონ ლარს გადააჭარბა. 11 სექტემბრის მონაცემებით კახეთში 22000-მდე ტონა ყურძენია გადამუშავებული. აქედან 27000-მდე ტონა საფერავი, 9000-მდე ქაწითელი, 900 ტონა კახური მწვანე, დანარჩენი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. შედარებისთვის 2017 წლის 11 სექტემბრის მონაცემებით გადამუშავებული იყო 22500 ტონა ყურძენი. მევენახეები კმაყოფილები არიან ყურძნის ჩაბარებით, იმიტომ რომ ფასები ადეკვატური და მაღალია. ყურძნენი ჯერჯერობით რაოდენობა სადღაც მესამედი არ თვლის ჩაბარებული, მიმდინარეობს ჩაბარებები აქტიურ ფაზაში. 190-მდე კომპანია რეგისტრირებულია ამ ჩაბარების პროცესში, 108 ჯერჯერობით ჩართული, მაგრამ ველოდებით დანარჩენის ჩართვას. ვინყავი ღვინი ქარხანაში, მივიტანე ყურძენი, ჩავაბარე საფერავი ყურძენი, კილოში გადამეხადეს 2 ლარი. ხეღამურად საშუალოდ 5000-მდე ტონა ყურძენი მუშავდება საწარმოების მიერ, რაც იმას ნიშნავს, რომ კახეთში რთველი აქტიურ ფაზაშია. 11 სექტემბერს რთველის პროცესში ჩართული იყო 60-მეტი ღვინის კომპანია კახეთის რეგიონის თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში. რთველი 2018 საკოორდინაციო შტაბში ამ დროისთვის 180-მდე კომპანია დარეგისტრირებული. ყურძენი უკვე გადაამუშავა 102 ღვინის კომპანიამ. ვერ არის დღის განმავლობაში საჭირო, რომ ამ ღვინას დავუკეთ ხის ჯოხით. საჭირო 4-ჯერ ფუჯერ მაინც თითო ქორს. მეტომე ზუც ახალი დობილია და წემული. წალვადია და წალვაჩი წალვაც გემო არ აიღოს და არ აიღოს ამ დროროვის არ აიღოს. და ფაშახალი დაიშავოს. თვალი 2018 წლის პროცესში ტელეკომპანია თანამგზავრის გადამღები ჯგუფი მეღვინეობა ვაზიანისა და მაყაშვილის ღვინის ქარხანას ესტუმრა, სადაც ყურძნის მიღებისა და გადამუშავების პროცესს გაესწრნენ. როგორც მეღვინეობა ვაზიანის დირექტორი ნათია მეტრეველი ჩვენთან საუბრისას აცხადებს, ძირითადად ყურძნის გადამუშავება საკუთარი ვენახებიდან მიღებული ყურძნით ახდენენ, თუმცა მოსახლეობიდანაც რა თქმა უნდა ყურძნის მიღება ჩაბარების პროცესი ხდება. თქვენ იხილეთ ვაზიანის ქარხანაში მიღების პროცესი, ასევე მაყაშვილის ღვინის მარანში ქვევრებში მიღების პროცესი. ალბათ იცით, რომ ჩამოყალიბებული ფასი ბაზარზე ფაქტურად საფერავი 2 ლარამდეა, ხოლო ქაწითელი სადღაც 75-80 თეთრის ფარგლებში. აღსანიშნავია ისიც, რომ აღნიშნულ ქარხნებში როგორც ყურძნის მიღება გადამუშავება, ასევე ყოველდღიური ღვინის დეგუსტაცია ეწყობა.